ოჯახის ცოდნეობა, მეოთხე ნაწილი. ეხლა ნახეთ რა ერთი სიტყვა აქვს წამსხვალებული. თავის უარყოფი სკოლა. ყველაფერი ნათქვამია. ესე იგი სკოლა რა არის? უნდა ისწავლო შენი თავის უარყოფა. ვეფხისტყაოსნობა რა, შენი თავის წინააღმდეგ წასვლა. აი აქ ზუსტად რატო შენი თავის წინააღმდეგ? იმიტომ რომ სხვისი ბედნიერებისთვის უნდა იბრძოლო. ამის საწინააღმდეგო რა არის? ვქმნი ოჯახს, იმიტომ რომ მე გავუბედნიერდე. თავიდანვე არასწორი მიმართულება. თავის უარყოფი სკოლა. ესე იგი, რაც მე მინდა ის კი არ უნდა ვაკეთო, ეს არის სკოლა, ანუ სასწავლებელი იმისა, რომ რაც მას გააბედნიერებს, ვისთანაც ოჯახს ვქმნი, ოჯახის წევრების გასაბედნიერებას. მოდი მარტო ცოლ-ქმარზე ნუ ვიტყვით, ოჯახში ხო შვილია, შვილი-შვილია. ესე იგი, მე მთელი დღე ვცდილობ ოჯახის წევრები როგორ გავაბედნიერო. ამისთვის უარყოფ ჩემს სურვილს, ანუ ჩემ თავს და ასე ცხოვრება, თავგანწირულ ცხოვრებას ვიწყებ. ამიტომაც ნახე გადავხტები და ვიტყვი. კონფუცი, ასეთი განთქმული ცნობილი მწერალი არსებობს, საღვთისმეტყველო, თუ ვინმე გონივრულად აღასრულებს თავის მოვალეობას ოჯახის წინაშე, მაშინ მსხვერპლს შეწირვისთვის შორს წასვლა აღარ არის აუცილებელი. აჰა, ოჯახი მოგეცა. სარბიელი შენი ეგარი. მიდი, დაიწყე, გააბედნიერე დედა, გააბედნიერე მამა, გააბედნიერე და ძმა, ამას ორი ტყუპი ძმა ყავს. რა საიდუმლოთი მიიღწევა? თავის უარყოფით. ანუ ეს არის სკოლა, სასწავლებელი, როგორ უარყო საკუთარი თავი. აი ეს ისწავლა. ანუ უკვე ჩვენ ხვდებით, რომ ესე მარტივად ამას ვერ მიაღწევ, მობძანდით. ამას ესე მარტივად თავისით ვერ ამას უნდა სწავლა, შრომა. სწავლა რა არის, მოდი ვთქვათ. მომცეს დავალებები, მე ეს უნდა შევასრულო ახლა. აქაც რაღაცას გეტყვით, ის უნდა მე განახორციელო. ანუ ებრძოლო. ვის ებრძოლო? საკუთარ თავს. თავის უარყოფი სკოლა. ესე იგი, მიზანი რა არის? თავის უარყოფა, სკოლა რა არის? სასწავლებელი. ამაში უნდა დაიხვეწო, როგორ უარყო თავი. რაც გინდა ის კი არ უნდა გაეკეთო, მიეჩვიოს ესე ცხოვრება. რაც ოჯახის წევრებს უნდა ისე უნდა გააკეთო. აი ახლა უყურე, ანუ, მოდი პრაქტიკაში გადავიდეთ. რა ხდება ხო ოჯახში? ნაგავია გადასაყრელი, პურია მოსატანი, საჭმელია მოსატანი, დასაგავია, დასარეცხია, მოსამზადებელია, ხო, რაღაცა დასალაგებელია და პლუს არის პატარა წვრილმანი საკითხები, რაღაცა ნივთის სად დავდოთ, რაღაცა სამუშაო როგორ შევასრულოთ, ვიღაცასთან რაღაცა ყოველდღიური პატარა კონფლიქტი მოგვივიდა, იქ ზოგი დავთმოთ, ზოგი ვიჩხუბოთ, ზოგი როგორც ხდება. ესე იგი, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ნახე სკოლა რა არის. ვიწყებ ახალ ცხოვრებას. თუ არ დაიწყე ახალი ცხოვრება, ოჯახის მცოდნეობის აზრზე არ ახარ ჯერ. ოჯახის წევრებთან მიმართებაში ახალ ცხოვრებას, ფერიცვალებას იწყებ. იწყებ ყოველ სხვადასხვა წევრთან ცალკე ურთიერთობის დამყარებას. რა იგულისხმება? რა თქმა უნდა, ყველაფერი ცოლ-ქმრობით იწყება, იმიტომ რომ ოჯახის მთავარი ღერძი, ბუდე, ფესვი, შტაბი არის ცოლ-ქმრის სიყვარული. მე როგორც ქმარი დავიწყებ ჩემიდან. ესე იგი, თუ გადავწყვიტე, რომ შევისწავლო ოჯახის მცოდნეობა, ესე იგი, საიდუმლო აქვე მიწერია თავის უარყოფის სკოლა. ვიწყებ თავის უარყოფას ცოლთან მიმართებაში. ამიერიდან აი საჭმელი ხო უნდა ვიყიდოთ და ვჭამოთ ოჯახის წევრებმა. ნახე ადამიანი როგორ ყიდულობს მას გუნებაზე, რაც უნდა იმას ყიდულობს. ქალია თუ კაცია? ხო, აი რაღაცა ისეთ განწყობაზე, რომ კარტოფილი უნდა კარტოფილს ყიდულობს, თევზია, თევზი უნდა თევზს ყიდულობს. როგორც არის ადამიანი ზოგადად ესეთია, ნიჩე ასე იძახის, ადამიანური ერთობა ადამიანური. სინამდვილეში შერაც გინდა იმას აკეთე და ის კი გამოაცხადე, აი რამდენი ხანია თევზი არ გვიჭამია და იმიტომ ვიყიდე თევზი, რომ სასარგებლოა. ეს არის ადამიანური, მართლა იმაზე კი არ ვფიქრობ. ნუ ცოტა მაგაზეც, მაგრამ მე მომინდა თევზი. ეს ზოგადად ყველა ესეთები ვართ. არ შეგვეშინდეს. ამას ქვია პატი მოყვარე ვარ, საკუთარი სურვილების
მოყარე ვარ, მისი განხორციელების მსურველი ვარ, მე რაც მინდა რომ ისე ვაკეთო. ჩვეულებრივი პროცესი, ეს თუ არ ვიცი, ის არის საშინელება. თორე თუ ვიცი, ესე იგი ვიცი რომ ასეთი ვარ და ამას უნდა ვებრძოლო. ანუ სკოლა რა არის, ესე იგი ეს უნდა ვისწავლო. უყურე როგორ ვაკეთებ. საფუძველი ყველაფერს მამა ელგუჯას სიტყვები ექნება. ყველა გაკვეთის და ყველა გასაკვეთს. რა გითხრა მამა ელგუჯამ, ასეც საიდუმლო გითხრა. როდესაც ვეკითხები აი რატო ქმნი ოჯახს? ასენ პასუხობს, მინდა რომ გავბედნიერდე. ვეუნები მამა ელგუჯა, თავიდანვე არასწორად იწყებ შვილო, ვერ გაბედნიერდები მასეთი მიდგომით. აბა რა ვქნა მამაო, სწორე რომელია? სწორე ასეა. იმიტომ მომყავს ცოლი, რომ ისე შემიყვარდა გოგო, მინდა რომ გავაბედნიერო. რა არის ნამდვილი სიყვარული? ნამდვილი სიყვარული ის არის, რომ ისე გიყვარს ადამიანი, რომ გინდა რომ ის იყოს კარგად. აი ეს არის ნამდვილი სიყვარული. გინდა რომ იმის პრობლემები მოხსნა, რის ხარჯზე შენი თავის უარყოფით, შენი სურვილის უარყოფით, შენი თავგანწირვით, შენაც გინდა იმაზე უარის თქმით. აბა რაც მას უნდა იმას აკეთებ. აი ახლა რა ვთქვი, აი ჩემ ცოლს ვიყვარდა გრილი რო იყო ოთახი, მე კიდე მიყვარდა თბილი რო იყო, ჩავფუთნიდი მე ოთახს, მოვიდო და ვაიმე გავიგუდე, გააღებდა. იმას ესე უყვარს, დაეშემცივდეს, არა უჭის. გავაღებდა იმის ხათით, როგორ მიყვარს, ნიავზეც ავდროს ბაბანებ, ცივა ვაიმე და მე შევეწოდე რომ გავლურჯი და დახურა როგორც იქნა, გადახვჭი კაციებას. მიხვდით, მაგრამ ეს არის თავის უარყოფის სკოლა. საჭმელზე ხო თქვი, იმას კი არ ვყიდულობ, რაც ახლა გუნებით მე მომინდა. დავრეკე, ჩემო საყვარელო, როგორ ახარ? ბევრი. ვეღარ ვძლებ უშენოთ, მოვდივარ სამსახურიდან, ჩქარჩქარა მოვდივარო, უნდა ჩაგეხუტო, იმიტომ რომ უშენოთ ვეღარ ვძლებ და ეხა მაღაზიაში შევიარე საჭმელი რო ვიყიდო ხვალისთვის და შენ რა გესიამოვნება, რა წამოვიღო? აი მე კი მინდა თევზი, მაგრამ იმან მითხრა კარტოფილი იყიდეო და რა ეს კარტოფილი ვერ ვიტან ამ კარტოფილს, მაგრამ უარ ვყავი ჩემი თავი, კარტოფილი ვიყიდე და ეგრევე სიხარული შემოვიდა გულში, იმიტომ რომ მე დავიწყე ოჯახის მცოდნეობის შესწავლა. ჩემი პირველი დღე არის. ვიწყებ ფერის ცვალებას, ვიწყებ ბრძოლას, ვის წინააღმდეგ? საკუთარი თავის წინააღმდეგ, საკუთარი სურვილების წინააღმდეგ. გადავიწყი ხელახლა ვეფხის ტყავი და ჩემ თავთან მაქვს საქმე. სკოლა რა არის, რომ უნდა გავიზარდო, ხო? გადავიდე მეორე კლასში, მესამე კლასში, ჯერ პირველ კლასში ვარ. პირველი დღე მქონდა და მე შეიძლება მძლია ჩემმა სურვილმა და ცოტა ფული დამჭა და თევზიც ვიყიდე. და პირველ მე გადავხედე, ჩემგან არაფერი არ გამოვა, მივხვდი. ნუ პირველ კლასზე ჯერ ვერ იმას ვქენი, მაგრამ არა უჭის, ჩემიც ვიყიდე და ცოლისაც. აი მეორე კლასში თუ გადავალ, მეხუთე კლასში, მე-9 კლასში ხო სირცხვილი ახლა რა, სულას შევჭამ ითებს, ხო ისე მიყვარს. ჩემი სატფრო იმის გულისთვის თუ გინდა სულას შევჭამ. ხო მართლა ხო გვიყვარს ასე. და უკვე ნახე გავიზარდე და უკვე ვიცი იმას რაც უყვარს და იმას ვყიდულობ. ჩემთვის კი მნიშვნელობა აღარ აქვს რა შევჭამ. ოღონდის გავაბედნიერო და მე იმ ხელა ბედნიერებას მანიჭებს სიხარულს მისი გაბედნიერება, რომ ეს არის ჩემთვის სიცოცხლე უკვე და არა ის რა შევჭამ და რას დავლევ. აი შემოვიდა უკვე საღვთო სიყვარული. ეხლა ნახე. საიდუმლო ესე დიდარს, ეს არის ესე იგი ეფესელთა საკითხავში, ანუ 60 ქულო. საიდუმლო ესე დიდარს. დიდ საიდუმლოებასთან აქვს აქ საქმეო. ნახეთ ახლა რა საიდუმლოებასთან. წმინდა წერილის საკითხავებში ჯვრის წერის მსახურებაზე გვეუბნებია, რომ საცოლე და საქმრო ისე უნდა უყურებდნენ ერთმანეთს, როგორც ქრისტე უყურებს ეკლესიას. და როგორც ეკლესია უყურებს ქრისტეს, მთელი სიყვარულით, მთელი ცხოვრებით, მთელი მისწრაფებით. აი ესე უნდა უყუროთ რა. აი რატომ იხსენიება აქ რებეკა და ისააკი შედარებული არიან. ყოველმა ჩვენგანმა ირჩევს რა საქმროს ან საცოლეს, საკუთარ თავს ასე უნდა დაუსვას საკითხი. ყველაფერი ხო საფუძველი ცოლ-ქმარია თქვით. რატომ მირჩევ მას? აი რატო ავარჩიე? ხონდა ჯერ რაღაც გარეგნული მიწიერი თვისებების გამო ლამაზი როა, იმიტომ მომყავს ვიწახი. ბოიცა, დიდარი როა, იმიტომ ხო არ მომყავს, ან მიუყვები მაგიტო. კარგად დავფიქრდი.
რატო ამოვარჩიეს ადამიანი? თუ იმიტომ რომ ჩვენ შორის მოხდა სასწაული. აი თუ სასწაული არ ხდება, არ არის სწორი გონივრელი გადაწყვეტილება. ნივთების გამო და რაღაცა პირადი აზრების გამო ეს არ უნდა გავა. აქ უნდა ხდებოდა რომ რაღაც დიდი სასწაულია ჩვენ თავს. თუ ეს სასწაული არ ხდება, ესე იგი არ არის საფრთხო კურთხევა. საიდუმლო ესე დიდარს აღარ არის. ესე იგი დაიმახსოვრეთ, ოჯახის შექმნის არსი უნდა იყოს საიდუმლო ესე დიდარს, იმის გარეშე ვეღავძლებ. მისი სუნთქვა მიყვარს. მისი ბედნიერება ჩემთვის აუცილებელი ხდება. საჭმელზე, ჩასაცმელზე, სამსახურზე, ყველაფერზე მნიშვნელოვანი ხდება მისი გაბედნიერება. და როგორც მამა ელგუჯამ თქვა, ჩემი ისე მიყვარს უკვე ჭეშმარიტი, ნამდვილი ქრისტიანული სიყვარული, რომ მზათავარ გავწირო თუ რამე გამაჩნია. ჯვარს ვეცვა ქრისტესავით მისი ბედნიერებისთვის. აღარ მინდა საჭმელი, აღარ მინდა ჩასაცმელი, აღარ მინდა ჩემი ფეხბურთი. წყალსაც წაუღია ყველაფერი. ჩემი მთავარი მიზანი ხდება ის გავაბედნიერო. და როგორც ასე ცხოვრებას ვიწყობ, უკვე ოჯახის ცოდნის პირველ კლასში უკვე შანსი მაქვს რომ გადავიდე მეორე კლასში. ანუ სკოლა რა არის? ვსწავლობ ხალხო. თავისით ყველანი დაცემულები ვართ. ადამი რომ დაეცა და ევა რომ დაეცა, ჩვენ ვიწყებთ დაცემულები. გასაგებია და თუ ეს არ ვისწავლეთ და თუ ფერის ცვალება არ მოხდა და არ ვებრძოლეთ ჩვენ თავს, არანაირი შედეგი და არანაირი საიდუმლოსთან კავშირი არ გვექნება. ეხლა კარგად თუ დავაკვირდებით, ცოლ-ქმრობა იქნება, დედაშვილობა იქნება, მამაშვილობა თუ დაძმობა და პაპა-ბებიასთან ურთიერთობა, ყველაფერი მაინც ეფუძნება ორი ადამიანის ერთობას, რომელსაც მეგობრობა ჰქვია. ცოლ-ქმარი, მეგობარი უნდა გახდეს ერთმანეთის, ისე არაფერი არ გამოვა. დედა და შვილი, რას ამბობს შალვა ამუნაშვილი, ახ შალვაზე არის მერე. აღდგელობით საკითხებზე რომ გადავდივართ, სულ შალვა გველაპარაკება, თქვენი კადრებიც არის აქ რო ჩაატარა. და მაგას ეკრანზე გაჩვენებთ პირდაპირ და უნდა ვიმსჯელოთ, რას გავიგებთ იქიდან, მეც მაინტერესებს, მე თქვენიდან უნდა ვისწავლოთ და ჩვენ ყველა ერთად შალვასგან უნდა ბატონი შალვასგან ვისწავლოთ. ესე იგი, მთავარი მენაძმა უნდა დაუმეგობრდეთ. შენ დებს უნდა დაუმეგობრდე, მე რომ პატარები არიან. იცი როგორ გჭირდება პატარასთან მეგობრობა. შენ იმის განსწავლო, ის შენ გასწავლის. დედა და შვილი ვარ, თელი შალვა ამაზე აგებული. აღზრდელობა. დედა შვილის განსწავლობს. შვილი დედის განსწავლობს. რომელი მშობელი სიტყვის, მე უკვე დიდი ვარ, აღარ მჭირდება სწავლა, ის მშობლად არ გამოდგება. რომელი მასწავლებელი სიტყვის, მე უკვე მასწავლებელი ვარ, იმდენი ვისწავლე, აღარ მინდა სწავლა, ის უკვე აღარ უნდა შეუშვა ოთახში, ცნობილი ძველი კომუნისტური გამოთქმა. მასწავლებელი, რომელიც იძახის, რომ მე აღარ მჭირდება სწავლა, კლასში არ უნდა შეუშვაო. ესე იგი, მან უკვე ამოწორა მასწავლებლობა და ის აღარ უნდა ასწავლიდეს არავისო. მართლაც ესეა. ბატონი შალვა პირდაპირ ასე გვასწავლის. მე უნდა ვსწავლობდე მშობლობას. განა ბავშვთან ურთიერთობა, ესე იგი, მე როგორც ამღზრდელი უნდა ვისწავლო სწორი აღზრდა. მე არ ვიცი ეს. შვილი შემეძინა პირველი შვილი, არ ვიცი როგორ უნდა გავზარდო. მე მას ვაკვირდები და ვსწავლობ ამ პროფესიას, ამ განსაკუთრებულ მოვლენას. რა შეიძლება ამაზე დიდი იყოს, იმიტომ რომ შენ თუ სწორედ აღზრდი, ის ფენომენი გამოდის, ქვეყნისთვის სასარგებლო, მთელი კაცობრიობისთვის სიკეთის მომტანი გამოდის. ამხელა რაღაცა ადამიანის აღზრდა. და ნახეთ რა მეგობრობაზეა საუბარი. რა ორი ადამიანი, თუნდაც მოსწავლე და მასწავლებელი. ასე კი არ უნდა მეჭიროს თავი, მე მასწავლებელი ვარ. მეგობრები ვართ. მეგობრები რას ნიშნავს? მე შენ განსწავლობ, შენ ჩემ განსწავლობ. კიდევ ვიმეორებ, რომელ მასწავლებელსაც ეს განცდა არ აქვს, იმას უფლება არ აქვს რომ ასწავლოს, ან ვერ ასწავლის კარგად. თუ მეგობრობა არ შედგა, არა, აბა დავაკვირდეთ, რომელი მასწავლებლებია ჩვენთვის თამბეჭდავი, ვინც დაგვიმეგობრდნენ. ის ხო სულ გვიყვარს. ვინც გვეხუტებიან, გვეფერებიან, ვინც გულს გადაგვიშლის, ჩვენს გულს გადაუშლით. აბა მოიძა და ფორმულებს გვატენის. დავმეგობრდები იმასთან, რა დამამეგობრებს? თუ ჯერ სიყვარული არ მოდის იმისგან, სითბო არ მოდის, ზრუნველობა, დედაშვილური, მამაშვილური. მე ეს მინდა ჯერ და მერე მინდა ის ქიმია და ფიზიკა.
ჯერ ცხოვრება მინდა კაცო, სუნთქვა მიჭის, ცხოვრება მიჭის, შენი დახმარება მასწავლებელო, მშობელო აქ მჭირდება ჯერ. ჯერ მე სული საკვები მინდა, აქ მიჭის ჯერ. და მერე მინდა პური და კარტოფილი. რას გადავეკიდეთ დღეს ამ კარტოფილს? დღეს მარხვა და ეხლა რა არის მეგობარი? ნახეთ რა საინტერესოა. ეს მეგობარი ეს არის შენი მეორე მე. რა საოცარი. ეს არის ადამიანი, რომელსაც შეიძლება შეხედო და მასში დაინახო არეკლილი საკუთარი თავი. წყაროს თვალზე რო ვთქვით, გახსოვს, წყაროსაც ჩახედავ და ირეკლავს და შენ თავს დაინახავ. აი მეგობარი ასეთი ლილეს შევხვდი და ლილეში ჩემი თავი დავინახე. ეს არის რომ მე და ლილე მეგობრები ვართ. როგორც თქვენ და ისე ჩვენ. უყურე ახლა ოღონდ წმინდა ნაკურთხი. ანუ ღვთაებრივი ჩემი თავი უნდა დავინახო. თუ ეს დავინახე, ანუ როგორი უნდა ვიყო რა, კაი ქრისტიანი, შენში უნდა დავინახო ესეთი. თითქოს და მასში დაგენახოს საკუთარი მშვენიერება. აი ნამდვილი ქრისტიანი, აი ესეთი უნდა ვიყო, ისეთი რამე უნდა დავინახო შენში. არეკლილი მოსიყვარულე თვალების, მოსიყვარულე გულის სარკეში. აი ესეთები უნდა იყვნენ ცოლ-ქმარი. ასეთები იყვნენ დედა და შვილი, დედმამიშვილები, მამა და შვილი. აი ეს არის ოჯახი. მიხვდით მიზანი რა უნდა იყოს? ურთიერთობების დალაგება. მაგრამ ეს არ დალაგდება თუ თავის უარყოფის სკოლას არ გაივli. თავის არ ლაგდება ეს. ამიტომ მიხვდით როგორ იწყებ? მზათა ხარ უკვე ყოველდღე შენ გადაყარო ის ნაგავი. ეს არის ბრძოლის დაწყება. ასე თუ დაიწყე ანგარიში, გუშინ მე გადავყარე, ახლა ვინც გინდა იმას გადაყაროს. გამოეთიშე სკოლას, მორჩა. ჩარჩი პირველ კლასში. მთელი ცხოვრება პირველ კლასში ხარ. პურზე, გუშინ ხო მეწავედი, რა არის, ვერ გავიგე, სულ მე უნდა ვიარო? პირველ კლასში ჩარჩენილი ხარ. მეორე კლასში ვერასდროს ვერ. რა უნდა პურზე წასვლას, როცა აქ ლაპარაკი თავის უარყოფის სკოლაზეა. მიხვდი, რაზე ვლაპარაკობთ. ესე იგი, ოჯახი ცოდნეობა ჯერ არ დაგვიწყია. მარტო ფუცლები და თეორიები. ამიტომ მე ახლა რა მაგარი სურვილი გამიჩნდა ამის. პირველ რიგში მე მჭირდება ეს, რასაც ვისმენ. მოკლედ, კონფუცის აზრი მოგასმენე და რას ამობს ახლა იოანე ოქროპირი. ეს შესავალს ვაკეთებ. ქორწინების საიდუმლო. ოჯახის მთავარი საფუძველი ხო ქორწინება, ამით იქმნება ოჯახი, დასაბამია ოჯახი. ქორწინების საიდუმლო სიყვარულის საიდუმლოა. თუ სიყვარული არ არის, ქორწინებაც არ არისო. იგი ჩვენი აზროვნების საზღვრებს აღემატება. ეს არ არის ადამიანური რაღაცა მიყვარს უყარ. აღემატება. არამე თუ მასში ორნი ერთსულად გადაისახებიან. ორი აღარა ვართ, ერთი ვხდებით. ეს არავითარ ძალას არ შეუძლია გარდა სიყვარულისა. იმიტომ სიყვარული ხო ღმერთია, მარტო ღმერთ შეუძლია ორი ერთად გადააქციოს. ნახე რა უცნაურია. ხა მოდი ვთქვათ რა. ჩემი მეულე იქ არის სადღაც, მე აქავა. რას ნიშნავს? ისაც აქ არის თუ მე იქავა. აბა ადამიანი ამას როგორ გაიგებს? ანუ აღემატება ადამიანურ საზღვრებს. მიხვდით? ამას ჩვენ ვერ გავიგებთ, ადამიანები ვართ, მაგრამ უნდა ვირწმუნოთ, რომ ეს წმინდანები რო გვეუბნებიან, ეს ასეა. ეს არის ყველაზე დიდი საიდუმლო ჩემი აზრით. და ბოლოს მამა პაისი მთაწმინდელი ასეთ დარიგებას გვაძლევს. ოჯახი უძვირფასესი ფასეულობა, ანუ ყველაზე მაღალიო, რაც კი გაგვაჩნიაო. მეუღლეებს ერთმანეთის მიმართ გაწმენდილი სიყვარული უნდა ჰქონდეთ და თანხმობით ცხოვრებას. სიყვარული უნდა დაუდონ საფუძვლად. შეთანხმებულად უნდა ვიცხოვრო და საფუძველი კი სიყვარული უნდა დაუდოთო. ის სიყვარული, რომელიც სულიერ კეთილდღეობას და თავგანწირვას გულისხმობს. რას ვთქვით მამა ელგუჯა სიტყვები? არა წუთისოფლის ცრუ ხორციელ სიყვარულს. აი მიხვდით ხორციელი რა არის? ჩაცმა, გართობა, რაღაცა მეის მინდა, ამას ის უნდა, მე აი აგარაკი მანდ არ მომწონს, გავებუტე იქ რო იყიდა, მორჩა აღარ ველაპარაკები, აი ხორციელი. ფული არ მაჩვენა, ჩაიჯიბა, იქ აღმოუჩინე რომ ცალკე ფულია, მართლა არ უნდა იყოს. ოჯახი მიხვდი, ოჯახი რა არის? საერთო ფული უნდა იყოს. რატო უნდა ქონდეს იმას ცალკე ფული, ბავშვს ცალკე ფული, აძლევენ ფულები, დააჩვევენ თავიდან განხეთქილებას ყველა. იმ ბავშვს ცალკე ფული, იმას ცალკე ფული, იმას ცალკე. რამდენი წევრიც არის, იმდენი ცალკე ფული, საშინელება.
მერე ბარემ გავასწრე მოვლენებს და ერთ წმინდანს რა უწერია, იცი? ოჯახში სადაც ყველას როცა მოშივდება მაშინ ჭამსო, არასდროს ერთობა არ შედგებაო. ყოველ საღამოს ერთად უნდა სადილობდეს, საიდუმლო ყოფილა. მეორე საიდუმლოს გაგიმხილოთ, ცოლ-ქმარი აუცილებლად ერთ ოთახში და ერთ ლოგინზე უნდა ცხოვრობდეს. ცოლი და ქმარი თუ ცალ-ცალკე ოთახებში არაფერი არ გამოვაუწერია. მთელი საიდუმლო დარღვეულია. და საიდუმლო ზუსტად ის სიყვარული და ერთობა და საიდუმლო ღვთის საიდუმლოა, რომ ერთადაც არ ცხოვრობენ და რა ერთად სუნთქვაზე და ერთად სულის კვეთებაზე და ორის ერთად გადაქცევაზე, ერთად თუ არ ცხოვრობენ, ერთად თუ არ იძინებენ და ერთად თუ არ იღვიძებენ. დავასრულოთ ბარემეს. როდესაც სიყვარული და თავგანწირვა, ერთი ადამიანი თავის თავს ყოველთვის მეორე ადგილზე აყენებს. ესმის მისი ტკივილის განცდის და რა კი ადამიანი მოყვანს თავის დამწუხრებულ გულში თანაგრძნობით მიიღებს, მის გულში ქრისტე შევა, რომელიც აღავსებს მას საღმრთო სიხარულით. ანუ იცით როგორი რაღაცაა? მე კი აი სიტყვაზე ფეხბურთის ყურება მინდა, მაგრამ იმას ახლა რაღაცა რავი რა უყვართ ქალებს ის სიყურება, სერიალები ის, აუ რა საშინელება. ფეხბურთის დროს რო გეტყვი სერიალიო, მაშინ ცუდათაა საქმე უკვე მაგის დათმობა ცოტა ძნელი საქმეა, მაგრამ ეხლა იმდენი კომპიუტერია, იმდენი ტელეფონია, ყველა საშუალებაა, რომ მაგას მაინც გავექცეთ პატიოსნად. მაგას მაინც გავექცეთ. ადრე კი არ ხერხდებოდა. მოკლედ, რა ვქნა, უნდა გაწირო თავი თუ გინდა. ოჯახისთვის სულ არ უყურებ ფეხბურთს, კი ბატონო. აბა ერთი 20 წლის წინ მე თქვა ეგა. 20 წლის წინ ვარ თამაშს არ ვატოვებდი. ძნელი იყო, მაგრამ რა ვქნათ ასე. რა ქვია ამას? თავის უარყოფის სკოლა. ეს უნდა მთელი ყველა გასაკვეთზე ვახსენოთ. მამა ელგუჯას სიტყვები რომ ის გავაბედნიერო და ამ სკოლას რო ქვია თავის უარყოფის სკოლა. ყველა გასაკვეთზე უნდა ვახსენოთ და ჩვენ თავს უნდა უთხრათ. უარყოფ გადახვალ მეორე კურსზე, მეორე კლასში. შენ რა დროს კურსებია? მე მოდის იქ მე 15 გაკვეთილია თუ მე-10 აღარ მახსოვს. მამა თევდორე გთავაზობს სიყვარულის აკადემია. შენ სკოლა არ დაგვიმთავრებია, რა აკადემიაზეა ლაპარაკი. შენ უნდა გავიაროთ 10 კლასი, 12 კლასი თანამედროვე გაგებით. და ვინც ამებს არ აკეთებს, რაც გითხარით, პირველ კლასშია ჩარჩენილი. მთელი ცხოვრება იქნება პირველ კლასში. ატესტაც ვერ მიიღებს და რა დიპლომზეა ლაპარაკი. და რა აკადემიაზეა? აკადემია ყველაზე მაღალი სკოლაა. მაგაზე მაღალი არაფერი არ არის. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ვიწყებთ პირველ ნაწილს. პირველი თავი, ანუ პირველი დიდი ნაწილი, რომლითაც ოჯახის ცოდნეობა იწყება, რა გინდ მოულოდნელო და არ ჟღერდეს, არის უბიწოება. უბიწოება არის იგივე გულის სიწმინდე, სისუფთავე. ფიქრში რო სუფთა ხარ. გულში რო სუფთა აზრები გიტრიალებს. თურმე თუ უბიწოებას არ მიაღწია ადამიანმა, ვერც სიყვარულს საიდუმლოდ ვერ გადაქმნის. ვერც ასეთ ადამიანთან ამ საიდუმლო ურთიერთობას რო სასწაული რომ მოხდეს ვერ განავითარებს, შესაბამისად წმინდა ქრისტიანულ ოჯახს ვერ შექმნის. ანუ ორნი ერთად ვერ იქცევიან, ტყუილია. ანუ 64 გულში ვერასდროს ვერ დამკვიდრდება და 64 ოჯახი 64 ვერასდროს ვერ გადაიქმნება. ანუ ტაძრად ვერ გადაიქმნება. ანუ ამ დროს მიზანი ოჯახის შექმნის არის ოჯახი გადააქციო ტაძრად, სული წმინდის საბუდრად, შეიძლება ასე ითქვას. ამიტომ ყველაფერი იწყება უბიწოებით. ნახოთ ახლა რა არის ეს უბიწოება. პირველი თავი, პირველი გასაკვეთი, შინაგანი უბიწოება. იმიტომ თვითონ უბიწოება სიტყვა შინაგანი, აი რას ნიშნავს იცი? გარეგნულად კი ბატონო, პატიოსნად იქცევი, კარგად იმოსები, გარედან გემჩნევა და აძარში დადიხარ, გარყვნილებას არ ეწევი, ყველაფერი საუკეთესო გაქვს, მაგრამ ეს გარეგნულად. თავარია რას ფიქრობ? შიგნით რა ხდება? აი აქ. შინაგანი უბიწოება ეს არის. მოკლედ ღირსი ეფრემ ასური, წმინდა მამა, რა სიტყვას გვეუბნება? არანაირი ცოდვა არ სცახს ღმერთს ისე, როგორც გარყვნილება. დავიწყოთ აქედან. რა არის გარყვნილება? გარყვნილება არის საკუთარი სიამოვნების მისაღებად ღმერთის მცნებების წინააღმდეგ წასვლა.
არ მაინტერესებს ღმერთმა რა ქნა, მე ჩემი გაგება მაქვს. სიამოვნებს ვაკეთებ. რაც დღეს ტელევიზორში, კომპიუტერში, გაზეთებში და უკვე თითქმის ყველა მხრიდან თამამად გვესმის და მიაჩნიათ, რომ ეს არის სწორი. მაგისთვის მოვედით, რომ უნდა სიამოვნებით გავატაროთ ეს გარკვეული პერიოდი, რაც მოგვეცა. აბა რისთვის ავართ? ასეც კი იტყვიან გახსოვთ, ასე იცოდნენ ხოლმე. ჭამე, სვი, დალიე, დრო გაატარე, მეტი რა შეგრჩებაო. ეს არის ყველაზე უგუნური ადამიანის აზროვნება. ასეთი აზროვნებით გარანტირებული ჯოჯოხეთი გაქვს. გარანტელი, ჯიბეთი აღებული გაქვს, რა ქვია, გრინ კარტა მოგებული გაქვს. ორჩა. პირდაპირ დაგიტყავენ ბეჭედს, გაემგზავრები სატანჯველში. ესე იგი დავიმახსოვროთ. აქთან არ არის შინაგან იმაზე, გარყვნილება ზაქს ყველაზე მეტად თუ, ანუ ესე იგი გარყვნილება, შინაგანი უბიწოება კიდე სხვა რამეა. ხორცის მაამებლობა და გარყვნილება ის უსკრულია, რომელშიც მრავალი ადამიანის სული ჩაიძირა და დაიღუპა. აი სამწუხაროდ დღეს მთელ კაცობრიობას მოდებული აქვს ეს სენი, ადამიანს რატომღაც გონია, რომ იმიტომ შეიქმნა, რომ უნდა თავის სიამოვნება მიიღოს. ამ დროს ხალხო, ეს სხეული მაგიტო კი არ მოგეცა, რომ სიამოვნება მიიღო. შენ ფაქტობრივად ამ წმინდა ტაძარს, ადამიანის სხეული ტაძარია. ეს ღმერთმა მოგცა, ეს შენი ხო არ გონია, რომ არის. შენი სიცოცხლე შენ შექმენი? აბა დააკვირდი. ეს ღმერთმა მოგცა, ეს ტაძარი. ღმერთმა მოგცა ეს სული, შენი არ არის არც ერთი და არც მეორე. და რატომღაც იჩემებ შენ, რაც შენი არ არის. და ნახე რას აკეთებ, ამ სხეულს შენ იყენებ შენ სასიამოვნოდ. რყვნი, ბილწავ, ანაგვიანებ, აჭუჭყიანებ, რომ შენი სიამოვნების მოყარეობა დაიგმაყოფილა. აი ამაზე დიდი სისაზღვრე შეიძლება, როცა ეს ტაძარია და თუ შენ უბიწოთ იცხოვრებ, ცნებების დაცვით იცხოვრებ, უკვე ეს შენი სხეული, რომელიც ცოდვით დაცემულია, წმინდა ტაძრად გადაიქცევა. იმიტომ ამბობენ, ადამიანის ტაძარზე დიდი არც ერთი ტაძარი არ არისო, იმიტომ რომ იქ სული წმინდის ცოცხალი ადამიანის უფევს, რომელიც ან უნდა ცხონდეს და ან უნდა წარცხნდეს. და თუ სწორეგზით მიდიხარ და მცნებებით ცხოვრობ, დიახაც ეს არის ტაძარი, სული წმინდის ტაძარი. იმიტომ რომ იქ შიგნით უბიწოება. აი რა არის ყველაზე მთავარი ჩვენი მისაღწევი. ეხლა ნახეთ, ჭეშმარიტად უბიწოა ის, ვინც არა მხოლოდ მთლიანად სხეულს იცავს მრუშობისაგან, ხო გითხარით? სხეულით არ მრუშობს კი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, არამედ როცა სხეულის თითოეული ასო, მაგალითად თვალი და აგიხსნით ახლა რა არის? ენა და ასე შემდეგ იცავს უბიწოებას და შინაგან ცხოვრებაში სულიერი აზრები სხვა აზრებს არ ერთვის, ანუ ფიქრში ცუფთახარო. ეხლა რას ნიშნავს? კი ბატონო, არა ვარ მრუში, ვიცი რომ არ მრუშობ, მაგრამ რამდენი ჩემთვის სასურველი ლამაზი მანდილოსანი გაივლის ისეთი გამაღიზიანებელი ფორმით, ვტყბები მისი ცქერით, ისა რომ არავინ დამინახოს, ჩუმად ჩემთვის გავაყოლე თვალი, მერე წარმოსახვაში რო დავწექი წამოვიდა თითქოს ეს მე მეკუთვნის, ჩემი წარმოსახვები განვავითარე, ოცნებები, რაღაცები და შევიბილწე შინაგანად. აი ეს ნიშნავს შინაგანი უბიწოების შერყნა. ესე იგი თვალი არ უნდა დაზიანდესო. თუ გინდა რომ შინაგანი უბიწოება მოიპოვა. მარტო რომ გამყვნილ ცხოვრებას არ ეწევი, არა საკმარისია უგეუბნება. ენა კი ბატონო არ მრუშობ, მაგრამ ძმაკაცები რომ შევიკრიბებით ბიჟაზე, კაი გემრიელი ლანძღვა გინებებით გამოვირჩევი, ნახე ერთი მაგისის და იმისის და ამისის და შეიძლება რაღაც სისულელებით მოვიგონო გარყვნილებები, რაღაცები, მოკლედ რა. ვიცით ხო რაზეც არის ლაპარაკი. ანუ არ ვაკვირდები სიტყვას, ამ დროს ნახე რას მეუნება, ჭუჭყი სულშიო, ხელდაუბანელი საჭმელის ჭამის გამო კი არ შედისო. რა სიტყვიო, კარგ სიტყვი და სიკეთე სიტყვი და სიყვარული სიტყვი სიწმინდე შევაგულში. ლანძღვა გინება და ცუდი სიტყვა და ბრაზი და სხვისი განკითხვა წამოვა, შევა ჭუჭყი და აი ენა ჩემი, მტერი ჩემი, ასეთი გამოთქმაც კი არსებობს. გაგიბინძურდება ყველა, მე რო არო ამრუშო. მრუშულ სიტყვებს რო იძახი, ეს უკვე ნიშნავს შინაგანი სამყაროს უბიწოება დაკარგული გაქვს. აი რა რთული მოსაპოვებელია.
მიხვდით? და ბოლოს გული. კი ბატონო, მოდი ერთსაც ვიტყვი ძალიან თანამედროვე ცოდვა არის. აი მარტო დავრჩი სახში. ან ყველანი გაიკრიფნენ და ოთახი გამოვკეტენ და რატოა ეს მაცდური? რატო გვინდა სულ ხელში ჭერა? აკრძალული კადრები ამომიგდო. რატო მოდის ხოლმე ასეთი მოულოდნელი ინფორმაციები? ისეთი კადრი ამოგიგდო, უკვე დაინტერესდები იმის ნახვით. რაც არ გინახავს, რაც ჩვენთვის საინტერესოა, რაღაც უცნაურია, რაღაც ახალია, ცნობის მოყვარე ხარ, გაინტერესებს ერთი როგორ არის, ერთი სული გაქვს ჩართო, მერე ის კარნახობს, მიდინახე და უკვე შენი სურვილი რომ ნახო იქ რა გარყვნილი კადრები როგორ წარიმართება, იმდენად დიდია რომ ვეღარ არის შენ თავს. აი ეს ნიშნავს რომ უბიწოება წარყვნილია, გული შეთხრილი. ამიტომ მეათემცნება რა არის? გულის ფიქრი უნდა გქონდეს წმინდაო. აი აქ ზუსტად ამ უბიწოებაზე ლაპარაკი. არ უნდა უყურო. ძალიან ძნელია, მარტივი არ არის, ვიცი. მაგრამ ასევე ძალიან ძნელია შინაგანი უბიწოების მოპოვება. მიხვდით ახლა რა ძნელია? გულში 64 გქონდეს, იპოვო ასეთი ადამიანი და შექმნა 64 ოჯახში, აქედან იწყება ყველაფერი. შენ თუ ეს ომი არ მოიგე, ეს სკოლა არ დაამთავრე. აკადემიაში როგორ მოხვდები? სტუდენტი როგორ გახდები? თუ სკოლა არ გაიარე. აბა მიდი სკოლა გაიარე. სკოლას რო გაივლი, აკადემია მერე არის. აკადემიას რო გაივლი და დახელოვნდები, მერე უნდა შექმნა ოჯახი. ზოგი პირიქით აკეთებს. ჯერ ოჯახ შექმნის, დაიწყება ჭუბი, დავიდარამა, უკვე იმდენია სიბილწე და სიმყრალე და შხამი ერთმანეთთან დანთხეული. იმას ვიღა დაივიწყებს ხალხო. გაპატიებს როდისმე ისეთი შხამი გაქვს ნათქვამი. ან შენ აპატიებ იმას, ასე ეტყვი, მაგას არ გაპატიებ, ეს ეტყვიან ხოლმე. მაგასო მოვკოდებიო და მთელი ცხოვრება ახსოვთ ის ერთი სიტყვა. იმიტომ რომ თავიდან არის ეს მოსაპოვებელი. მერე უკვე წარმოუდგენლად ძნელია. მერე ვაუტანელია მისი ქცევები შენთვის, როგორც შენი ქცევები მისთვის. მერე შენ კი იწმედ, მაგრამ ისაც არ იწმინდება და შენთვის ამ ყველაფრის ყურება წარმოუდგენლად ძნელია. ამიტომ დაიმახსოვრეთ. ყველას უნდა ასეთი წმინდა ოჯახი შექმნა, ყველას უნდა 64, ყველას უნდა უფლის ბედნიერებით სახლზე იყოს. თუ ეს არ დაიწყეთ შინაგანი უბიწოება, აზრი არაფერს არ აქვს. მიხვდით ხო? თქვენ თვითონ დარწმუნდით. ეს ყველაფერი ღირსი ეფრემ ასური გვეუბნება, რომელიც არის უტყუარი, იმდენად დიდი წმინდანია. ამრიგად უბიწოება სიტყვის ფართო გაგებით არის ყველა სათნოების დაუზიანებლად დაცვა. ყველაფერი უნდა დაიცვა, აბა ძნელია. ყურადღება თვითვეული საკუთარი მოქმედების აზრებით უნდა იყო, აბა რას ვაკეთებ. ჯერ გააკეთე და მერე კი არ იფიქრო ეს რა გავაკეთე. იმიტომ უშვებ ჩვენ შეცდომებს რომ ჩქარო. არ ფიქრდებით. ქართველები ხო ემოციურები ვართ ძალიან და იცი ფიცხნი ვართ. და სიფიცხეში ძალიან ბევრი შეცდომები მოგვდის, ეს ჩვენი ნაკლია, მე პირადად ჩემი ნაკლია. აი ძალიან მალე ვრისხდები, ძალიან სწრაფად ვაკეთებ და მერე ვიცახი რა მათქმევინა, რამ გამაკეთებინა. ხო ეს ზოგადად ქართული ნაკლია. ფიცხელნი და გულმავიწყნი ვართო, ბაქიძე იძახის. სიტყვის, ხო თქვით საკუთარი მოქმედების, სიტყვის, საქმის და განზრახვისადმი უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილნი. აბა უნდა ფერის ცვალება დაკვირვებით უნდა აკეთო ყველაფერი. მიხვდი რა ძნელია. უბიწოება მოითხოვს თავგანწირულ ცხოვრებას. უკვე ხვდები ხო? თავი უნდა გაწირო, ეგრე არ არის. ბრძოლო შენ თავს. ისე გადახვალ მეორე კლასში. ადვილი აია კი არ არის, მთელი ამბებია. ყველაფრის თავისკენ მომხვეჭი ეგოიზმის, სუშაშენოთ რო გინდა და თავის მაამებლობის ბოლომდე გათელვას. უნდა მოსპო შენი თავი მორჩა. არავით არის სურვილების ახდენაზე ლაპარაკი ზედმეტი. ეიწყებ ომს რა საკუთარი თავის წინააღმდეგ. შინაგანი უბიწოება ეს არის ყოველივე კეთილის ქმნა ღმრთისათვის და ღმერთის წინაშე. აი ახლა უყურე რა უნდა მშობლის მოტყუებას. რა უნდა მეუღლის მოტყუებას. ვაიმე ესეთ რაღაცებს მოვიფიქრებ. მე ესე ვაკეთებდი. ჩემი მეუღლე ვერ იტანდა რომ იქ
მაგაცები გამომივლიდან წავიდოდით რუძე, დავსდებოდით, შევჭამდით, თავლებდით, რაღაცა მეფუტებოდა, სულ რაღაცა რატო, ანუ უიმისოთ რო არ ვიყავი, ყველაფერზე მეფუტებოდა. მე ერთი კვირა არ მელაპარაკებდა, გაუბედურებული დავდიოდი და ერთხელ უარი უთხარი ამ ბიჭებს, მეორედ ხო არ ვეტყვი, ხა ცოლი ცუდად ხდება, მიბრაზდება რაღაცა, ხო, კაცი ვარ და თავმოყარეობა. და ბიჭამ მომთხეს რაღაცა ამ ბოლო დროს ჩვენთან აღარ ჩდებია და ბოლო ავედი ამ ბიჭებთან, მაგრამ ეხლა ისე უნდა გავაგეთო, რომ ცოლმა არ უნდა გაიგოს. და მიწევს უკვე ტყუილის თქმა, აი იმასთან გავიარეთ, აი კრებაზე დაგტოვეს და აი რაღაცა, მე ნასვამი ხარ თუ შეგამჩნია, აბა მოდი აქ გეტყვის რაღაცა, ხო თუ გაგიკო დაიძაბა სიტუაცია, მთელი პრობლემები, ესე იგი ნახე, ბრძოლა საკუთარი თავის წინააღმდეგ, მორჩა. კი გინდა იმ მეგობრებთან წახვიდე, მაგრამ აგერ ას გეუბნება, უნდა ისწავლო სკოლა, დათრგუნო შენი თავი, შენ რაც გინდა აღარ უნდა აკეთო, მორჩა, ძნელია, აბა მიდი გააკეთე. აი ეს უფრო მეტია და ამიტომ ამის განხორციელება, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი აზროვნების სფეროს ცდება. უნდა ვიცოდეთ, რომ ის ამაზე მეტია, ვიდრე შენ რასაც ფიქრობ, რომ აი შენთვის ეს მაგაცებთან პურის ჭამა თურმე აუცილებელია. თურმე ესე სხვანაირად ყოფილა და თუმცა როცა ყველაფერს დაალაგებ და განიწმინდება და უბიწოვებს მოიპოვებ, მერე გეტყვის წადიო მეგობრებთან არ არის პრობლემაო. ესე იგი ჯერ გარკვეული ბრძოლის მერე შენ ამ ავტორიტეტს მოიპოვებ. ხო, შინაგანი უბიწოება, თქვით ეს აზრების სურვილები. ყველა ჩვენზე უკეთესად უნდა მივიჩნიოთ. ნახე, რა ძნელია, არავისი გშურდეს, არაფერი განვიზრახოთ დამოუკიდებლად, ყველაფერი ღმერთის განგებულებასა და ნებას მივანდოთ, აი და თან უნდა გვახსოვდეს, რომ ღმერთი გვხედავს, მხოლოდ მას შემშვალით, ანუ ვიცით, რომ ის გვიყურებს, აი რატო თქვი, ცოლს ხომ მოატყუებ, რა უნდა ცოლის მოტყუებას. ამას იმიტომ უყვებოდი, რომ მე ვეტყოდი, აი სხვაგან ვიყავი და ვატყუებდი და ვერც გებულობდა მართლა ხშირ შემთხვევაში. დირექტორსაც მოვატყუებ, რა უნდა დირექტორის მოტყუებას, რაღაცას ვეტყვი, შვილი მყავდა, ცუდად და დამაგვია, რაღაცას ისეთ მოვიფიქრებ, რომ ვის ვერ მოვატყუებ. მიხვდი, ამიტომ ღმერთის წინაშე უნდა აკეთო, თუ გინდა რომ შინაგანი უბიწოება მოე. ადამიანის წინაშე არა. ადამიანის წინაშე გაკეთებული უბიწოება, შინაგან უბიწოებას ვერ მოიპოვებ. ესე იგი ღმერთის წინაშე უნდა იყო ასეთი, რომელმაც ყველა შენი ფიქრი იცის, ყველა ქმედება და ყველა შენი აზრი წაკითხული აქვს. კარგით, შინაგანი უბიწოების გამოვლინებაა ის, რომ სანამ ცოცხლობ, სათნოების ღვაწლი დაუსრულებლად არ ჩავთვალოთ. ჯერ არაფერი არ არის უნდა თქო. ჯერ ეხლა დავიწყე, მეორე კლასში ვარ, უნდა იწა. შეიძლება უკვე მეხუთეში ხარ, მაგრამ შენ თქო, შენ არა თქვა მეექვსეში ვარო, გაიგე? შენ ჯერ არის ეხლა დავიწყე არაფერი, ანუ არ უნდა დაგამაყოფილდეო შენით. იმიტომ რომ ამას საკუთარი თავის წინააღმდეგ ბრძოლას, გაწმენდას დასასრული არ აქვს. რამდენიც არ უნდა წმინდო, ვერ იტყვი რომ დავასრულე გაწმენდაო. ეს უსასრულო პროცესია, იმიტომ რომ გამხთობაა დაუსრულებელი. ღმერთი არის დასრულებადი, ასევე დაუსრულებელია გამხთობა, ანუ გაწმენდა. რაც მეტად განიწმინდები, მეტად განიხთობი. ამ პროცესს არც აქ არ აქვს დასასრული და იქაც კი დაუსრულებელია სიყვარულისკენ სწრაფვა და სულიერების ზრდა. იმიტომ რომ ღმერთია თვითონ დაუსრულებელი სიყვარული. აბა ჩვენ როგორ უნდა ვთქვათ, აი ჩვენ ესეო იქამდე უნდა ვიბრძოლოთო, სანამ სიკვდილი ჩვენ დღეებს არ ამოწურავს. იქ სანამ ცოცხლები ვართო. არა ჩავაგდოთ ამ სოფლიური შრომა, გარჟა, წვალება, წუხარება, მოყვასთა გარდა ამ ქვეყნად არაფერს მივაჯაჭოთ და შევიყვაროთ. ხოლო ჩვენი კეთილი საქმეებისთვის ჯილდოს, ანუ საჩუქარს ველოდეთ არა ამ ქვეყნად, რომ რაღაცა ფულს მოგვიტანენ, დაგვაწინაურებენ, ღირსების ორდენს მოგვანიჭებენ, დაგვინიშნავენ, არა. არამედ მხოლოდ უფლისაგან ცათაშინა. აი იქ რო წავალთ უფალთან, აი იქ მჭირდება ეგ ყველაფერი. ყველაზე მთავარი ხო იქ არის. თორე აქ როგორც არ უნდა ვიცხოვრო, დროები თავარ და იქ დაუსრულებლად. ამიტომ უნდა ვიცოდე, რომ
დახმარება აქ კი არ მჭირდება, აქ კი არ უნდა ველოდო. თუმცა ღმერთი დაგეხმარება აქაც რაც მჭირდება, ყველაფერს მოგცემს. მაგრამ შენ ეს არ უნდა ითხოვ. შენ უნდა ითხოვ იქ მთავარი დახმარება უფლის წინაშე რომ წარსდგები და ბოლოს მთავარი სამჯარო რო გექნება, მთავარია რომ ცხონდე. აი ეს არ უნდა აღვევიოს. ხო. ეხლა ამბროსი მედიოლანელი, ეხლა ამას ჩვენ წმინდა კვიპრიანი კართაგენელი გვეუბნებოდა, რომელიც არის უდიდესი წმინდა მამა. უბიწოების გარეგნულ ნიშნებს მიეკუთვნება მოკრძალებული ქცევა და მორცხობა. აი ხა ჩვენ უკვე ვიძახით უბიწოებაზე ხო საუბრობთ. უბიწო არის თუ გარეგნულად მას მოკრძალება აქვს ქცევაში და მორცხობა. სამწუხაროდ დღეს ისეთი ცხოვრება მოგვივიდა ჩემო ძვირფასებო, თითქმის დაკლებულია მინიმუმამდეა მოკრძალება და მორცხობა. პირიქით ძალიან თავისუფალი თაობაა და ასწავლე რაც გინდა უნდა გააკეთო, მიდია რაც. ხო და მართლაც ესეთი სამწუხაროდ აი კრძალულება და მორცხობა ძალიან მცირეა. აქ ნახე რა წერია. როგორ გავიგოთ რომ უბიწოება არის ადამიანში? გარეგნულად უნდა იყოს მოკრძალებული ქცევით გამოირჩეოდეს და მორცხვი უნდა იყოს. აბა ძალიან იშვიათად ხა შეხვდებით ახლა მორცხვა ადამიანებს. მორცხობა უბიწოების და ზნეობრიობის სიწმინდის მუდმივი თანამგზავრია. ხედავ აი მორცხობა როგორი აუცილებელია. მათი ურთიერთშეერთება ჩვენს ზნეობას იცავს განსაკუთრებით სიყმაწვილეში. მორცხობა შესანიშნავი დამრიგებელი და ხელმძღვანელია ფიზიკური სიწმინდის დაცვის ჟამსო. ამას ჩვენ წმინდა ამბროსი მედიოლანელი გვეუბნება. ეხლა კვიპრიანი კართაგენელი კიდე რას გვეუბნება? უბიწოება არის არა მხოლოდ შეუბღალავი სხეული, ხო თქვით რომ სხეულის სიწმინდე, არამედ მოკრძალება და წესიერად ჩაცმა. ნახეთ, წმინდანია. მოკრძალებული ვარცხნილობა. აი, მე ჩემი აზრი არა ვთქვი. თუმცა მეც ესეთი აზრი მაქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემაც არ ვიძახი. მოკრძალებული ჩაცმა, არა მოკრძალება, წესიერად ჩაცმა, მოკრძალებული ვარცხნილობა და სხვა. ანუ ზედმეტი გაპრანჭოები ნიშნავს, რომ შიგნით უბიწოება არ არის. მიხდი? აი, აი მიდრეკილი რო ვარ შავლის ჩაცმაზე, მოკლე კაბებზე, გამომწვევ ჩაცმაზე, აქ პირდაპირ ხაზია გადასმული. ეს ნიშნავს, რომ მაშინ მოკრძალება არ არის. გრიგოლ ღვთისმეტყველი, უხუ. ასეთი დიდი ღვთისმეტყველი. უბიწოება ცხადდება სიტყვაშიც, ენის სიწმინდეშიც. უბიწოე ქრისტიანის მზერა და სმენა განერიდება ყოველგვარ უკრძალველობას. მაცდუნებელ სანახაობებს მე რო გითხარით, აი, ფილმი ფილმები ხო არის? ეხლა ისეთი ფილმი აღარ გამოდის, რომ გარყვნილი კადრები არ იყოს. ამ ფილმს ვინ გაუშვებს? არც დააფინანსებენ. უნდა აუცილებლად იყოს გარყვნილი კადრები, რომ გაარყვნას ჩვენი მოზარდი თაობა. გასამალი რა არის? რატო შემოდის მალმალე ეს გარყვნილი კადრები? რომ შინაგანი უბიწოება შეულახოს. რომ მე ადვილად აცდუნოს სხეულითაც. თორე თუ შინაგანი უბიწოება, იმას კი აღარ უნდა გარეგნული გარყვნილება. მიხვდი, ის იცავს ამისგან. ამიტომ ჯერ ამ კადრებმა შინაგანი უბიწოება შეურყნას, მერე უკვე დაეწყოს მოთხოვნილება სხეულის. ნახე, სულ ერთმანეთზეა გადაბმული. მერე ვეღარ ერევი შენ თავს, რა უნდა? ნახე ახლა უბიწო ქრისტიანის მზერა და სმენა განერიდება ყოველგვარ უკრძალველობას. ხო ეს ხო თქვით? ესე იგი სანახაობებს, სურათებს, ხო არის სურათები, გარყვნილი სურათები. წიგნებს, რომელიც გამოდის, ასე წიგნები ვამე, მოთხრობებს, უკრძალվել ცეკვებს, რომელიც მოდაშია დღეს და მხიარულობას. არის ასეთი მხიარულებები, ახლა მაგალითად მოდაში შემოვიდა საახალწლოდ, სააღდგომოდ, საშობაოდ, გიორგობაზე ესე დიდი დღესასწაულები რო გვაქვს, გოგონები და ბიჭები ერთად იკრიბებიან დამოუკიდებლად უფროსების გარეშე, ქირაობენ ფინებს, გადიან ასე და აი ასეთ მხიარულობებს, ცეკვებს და ასეთ თავაშვებულ, ესე იგი, დროსტარებას ეძლევიან, ეს მოდაშია დღეს. გახსოვთ ერთ ამბავს შეგახსენებთ,
მკვლელობა რომ მოხდა ფეხბურთელი ბიჭი რომ მოკლეს აი მან ვიღაც გოგოზე წასულა დათვრებიან მერე მაპატიეთ ეწევიან რაღაცებს რომელიც გონებას უბინდავს ზოგი წამალსაც იკეთებს მერე იქ რაღაცა უთანხმოება და მერე აბა დანების გაძრობა და სამწუხარო ამბები ძალიან ხშირი გვაქვს აუ ხორცი და გარყვნილი ადამიანის ენა მრავალ სამარცხვინოს დაფარულსა და მაცნუნებელს ანთხევს სმენელთა გასაგონად და აზიანებს უბიწოთა სულებს აბა დააკვირდით აი ბიჟას რო ეძახით რო დადგებით სადაც იგინებიან ხალხი და შენ არ იგინები რაც უდათ ხდები ცოტა ხანში ვაიმე იტყვი აქ რო ერთი დროზე წავიდი აქედან იტყვი ხო არის გოგოებში ესეთი რაღაცა უდელური სიტყვებით რო საუბრობ ვაიმე ისე ზიანდები ერთი სული გაქვს წადი მოწყდი აქაურობას რა ისეთი გარყვნილი კალორიის ისინიც არსებობს ესე იმას ამათქმევინებს მოკლედ ყველანაირად უკან მიდის ჩვენი ზნეობა ეხლა წმინდა ისააკ ასური რას გვეუბნება როცა ქრისტიანი ყველას კარგ ადამიანად აღიქვამს და მისთვის არავინა არაწმინდა და ბიციერი ანუ ჭუჭყიანი მაშინ ის ჭეშმარიტად გულით წმინდა აი ნანუკაზე რო თქვი დააკვირდი ყველა ადამიანი უყვარს ჩვენ შორის ისაც კი ხედავს ყველაში კარგს ხედავს ჩვენ არა ვართ მასე აბა დააკვირდი ჩვენ ისე უყურებთ ეს ისეთი აი ისე ჩვენ მეგობრებს გამოვარჩევთ ეგ არ არჩევს არავის ყველა მაგისტრის ტკბილი და გემრიელი იმიტომ მაგისტრის ნახე თურმე რატოა ყველას კარგ ადამიანად აღიქვავს ისაც შინაგანი უბიწოება ყველა კარგი გონია კიცუც ვეუბნებით იმას მაინც კარგი გონია რა საოცარი არის ამით მივხვდებით რომ იმ შინაგანი უბიწოება შენ კი მათ შორის ყველაზე ცუდი გონია შენი თავი აი ეს არის უბიწოს დამახასიათებელი თვისება ეხლა წმინდა იოანე კიბისაღმწერელი რომელიც არის უდიდესი წმინდა მამა და მისი სიტყვა უეჭველია ადამიანის სხეულის სილამაზე უბიწო ადამიანში ნებიერ გრძნობებს კი არ იწვევს აი როცა უბიწოა არამედ შემოქმედის განდიდების სურვილს აღძრავს აი ნანუკას რო უყურებ მინდა რომ ღმერთი ვადიდო ხოლმე რა დიდება უფალო რა კარგი ხარ აი ესეთი სურვილი გიჩნდება ეხლა ეს მაგალითად მომყავს რა კონკრეტულად კი არ ვიძახი ერთი ადამიანი ჩვეულებრივი ქალური სილამაზით ისე მოიხიბლა მამა იყო რა ბერი ამაზი ხალი მოვიდა მასთან აუ აი სასწაულად ლამაზი და იმდანად მოიხიბლა რომ განა წარმოსახვები დაიწყო რომ ვითომ ჩემია როგორც ვიცით არამედ რომ შემოქმედი განადიდაო და თქვა დიდება უფალო თქვა ეს ხო ეს სილამაზე რო დაინახა გულის თქმებს კი არ მიეცა უფალს უთხრა დიდება უფალო ეს რა სილამაზე შეგიქმნია აბა უყურე რა ლამაზი ადამიანი აი როგორ არ უნდა ადიდო უფალი ამას რო დაინახა როგორ დახატული გოგოა და თქვა დიდება უფალო როგორ უფალი სუფებს მშვენიერება შეიმოსა აბა ამაზე მშვენიერ არ არის მშვენიერება აბა დააკვირდი ეს არის აი ასე უნდა უყურებდეთ ჩვენ იმდენად მოიწონა მისი სილამაზეო მოიხიბლაო ცრემლი დაღვარაო ცრემლი იმიტომ კი არ დაღვარა რომ ნეტა ჩემი გახდესო და რო არ არის ჩემიო ცრემლი იმიტომ დაღვარა რომ უფალო რა ტკბილი ხარო ასეთ სილამაზეს რო ქმნიო და ამ სილამაზეს მე უყურებ რა სილამაზეაო სიცრემლები წამოვიდა უფლის მადლიერების გამო სხვის სილამაზაზე ცრემლი დაღვარა კაცმა აი სიწმინდე რა არის აი უყურე ახლა ჭეშმარიტად საოცარი სანახაობა რაც სხვისთვის შეიძლება დამღუპველი ორმო აღმოჩენილიყო ის შეიძლება ხო თავის წარმოდგენებში მიხვდი იმრუშოს დაირყვნას რაღაც სხვა ის მისთვის ზებუნებრივად იქცა დიდების გვირგვინის მოხვეჭის მიზეზად უფალი განადიდა ჩვენ ხო იმისთვისა ვართ უფალი განვადიდოთ სილამაზემ კი არ დამაბრკოლა მე ვთქვი დიდება უფალო და ცრემლი წამომივიდა ესეთი სილამაზე რომ შექმენი და მე რომ ვიხილე ჩემი თვალით ეს სილამაზე ვადიდე უფალი რა საოცრება აი ეს არის შინაგანი უბიწოება და ბოლოს იოანე კასიანი ასეთი წმინდა მამა არსებობს ჭეშმარიტი უბიწოება მხოლოდ ქრისტიანობაშია შესაძლებელიო ხედავთ მხოლოდ ქრისტიანობაში იმიტომ ქრისტეს გარეშე შეუძლებელია
ძველად წარმართ ფილოსოფოსებს შეეძლოთ უბიწოების მხოლოდ ერთი ნაწილის მოპოვება. ანუ სანამ ქრისტე მოვიდოდაო, მრუშულ საქმეთაგან თავშეკავება. რო არ მრუშობდნენ, ეს იყო მათი მიღწევა. ანუ ხო ხვდებით, ფიქრში სიწმინდეს ვერ აღწევდნენ, თვალით სიწმინდეს ვერ აღწევდნენ, ენის სიწმინდეს ვერ აღწევდნენ, ერთადერთი რასაც ასრულებდნენ, უბრალოდ სხეულით არ იყვნენ გახსნილნი. მაგრამ შინაგანი უბიწოება ხო თქვით, რომ ეგ არ არის. მარტო სხეულით კი არა, თვალი უნდა წმინდა გქონდეს. წავა, არ უნდა მოაშორო ეგრევე თვალი. აი, ნახე რა მაგარია, ჩემი არ არის, რატო უნდა უყურო? ნახე, უნდა იცოდე, რომ ებრძოლე შენ თავს. გადადი მეორე კლასში, თუ პირველში ხო არ იქნები. მეორეში ხარ, ახლა მესამეში გადადი, დროზე მორჩი სკოლა. აგერ უკვე კაცი ხარ, ხო შეყვარებული უნდა გახდე, მარე და შეყვარებული მაშინ არის კაი, როცა აკადემიაში სწავლობ. ცოლის მოყვანა მაშინ არის კაი, როცა აკადემიას ამთავრებ. და ამიტომ გაიარე რა ეს სკოლა დროზე რა. თავის წინააღმდეგ ბრძოლის სკოლა. უყურე ახლა ესე იგი ჭეშმარიტი უბიწოების სათნოება შეუძლებელია ღმერთის მადლის გარეშე. ღმერთის მადლი კი ეკლესიაშია და მართლმადიდებლობაში. სხვაგან ვიცით ჩვენ რომ არ არის ეს. ამიტომ აი სხვა ვერც ერთი გზა ამას ვერ მიაღწევს. ის მხოლოდ იმ ქრისტიანების კუთვნილება, რომლებიც ღმერთს შემოსრული გულით ემსახურებიან, შემოსრული ანუ მთელი გულით რა, მთელი სიყვარულით, მთელი გულმოდგინებით, მთელი ძალით იბრძვი ამისთვის. ამხელა ძალისხმევა გჭირდება და როგორი სიფხიზლე გჭირდება, რომ უცბად არ დაგცეს და ასე თქვათ არ მოგერიოს. არა უჭის მოგერევა ხელახლა და უნდა ვიბრძოლოთ ჩვენ ამაზე. ასე დავამთავრეთ ჩვენ პირველი გასაკვეთი, ანუ ჩვენ ახლა უკვე მივხვდით, რომ ვისწავლეთ რა არის შინაგანი უბიწოება, რომ ეს არ არის არა მარტო სხეულის სიწმინდის შენარჩუნება, რომელიც წარმართებსაც შეუძლიათ, ფილოსოფოსებსაც შეუძლიათ, ბუდისტებსაც შეუძლიათ, მუსულმანებსაც და ნებისმიერ ხალხს შეუძლია. არა, ეს არის სხვა შინაგანი უბიწოება, რომელიც მიიღწევა, რომ თვალით სუფთა უნდა გქონდეს, ყურით სუფთა უნდა გქონდეს, ბაგეთ სუფთა უნდა გქონდეს და ბოლოს გულის ფიქრიც, გულით წმინდა უნდა გქონდეს. აი ასე მიიღწევა შინაგანი უბიწოება. ხო მაგარია. მაგალითად თქვენი არ ვიცი, მაგრამ განვიმსჭვალე ამ სურვილით, რომ როდისმე მოვიპოვო ასეთი სიწმინდე, იმიტომ რომ ძალიან მომინდა ეხლა რო არ დაგიმალოთ. ეხლა დამაკვირდით, ერთი პატარა ამბავია, რომელიც კაი მორალით მთავრდება და ამით ჩვენი აკვეთილიც დასრულდება. ერთ დღეს ძალიან მდიდარმა ოჯახმა თავისი შვილი სოფელში წაიყვანა იმ მიზეზით, რომ მისთვის ეჩვენებინათ თუ რა ღარიბულად ცხოვრობდნენ სხვა ადამიანები. მათ რამოდენიმე დღე გაატარეს სოფელში მდგარ პატარა ღარიბულ ქოხში და ამის შემდეგ ისევ შინისაკენ გამოეშურნენ. წაიყვანეს რა ღარიბულად აცხოვრეს. გზაში მამას და შვილს შორის ამგვარი დიალოგი გაიმართა. როგორ მოგეწონა მოგზაურობა შვილო? კითხა მამამ შვილს. ძალიან მომეწონა მამა, უპასუხა შვილმა. ხომ ნახე თუ როგორ ცხოვრობენ ღარიბი ადამიანები? კითხა მამამ. კი მამა, რა თქმა უნდა, უპასუხა შვილმა. კარგი, მაშინ მითხარი, რა ისწავლე ამ მოგზაურობიდან? შენ რა დასკვნა გამოიტანეო? იკითხა მამამ და სიამაყით მოემზადა შვილის პასუხის მისაღებად. შვილმა კი უპასუხა. ჩვენ მამა მხოლოდ ერთი ძაღლი გვყავს, მათ კი 4 ან მეტი. ჩვენ აუზი გვაქვს, რომელიც ბოლომდე წვდება ჩვენს ბაღს. მათ კი ტყბა აქვთ, რომელსაც ბოლო არ უჩანს. ღამით ჩვენ სეზონში უამრავი ლამპიონი ანათებს. მათ კი ცაზე მოკიაფე ვარსკვლავები უნათებენ ბნელ ღამეს. გაჭირებულების ცხოვრება. ჩვენი ეზო არაფერია, მათ მინდვრებთან შედარებით. ჩვენ ვყიდულობთ ჩვენ საკვებს. მათ კი შეუძლიათ მოიყვანონ იგი თვითონ. ისინი ხო გლეხები, უბრალო ხალხი, მშრომელები. ჩვენი სახლის გარშემო შემორტყმული ყრუ კედლები გვიცავს.
მაღალ კედრებს რო აშენებენ ხოლმე საგურამოში იციან თუ გინახავთ აუ 3 მეტრი 4 მეტრი ჩიტი ვერ შეფრინდებაო მათ კი მეგობრები ყავთ მე ასეთ სახლებს იცით რომ მეგობრები არც მიმსვლელი ყავთ არც მომსვლელი ცარიელები გამოიკეტებიან ამ გლეში და რა თქმა უნდა მოწყენილები იქნებიან და უბრალოდ გლე ხალხს კიდე სულ მიმსვლელი მომსვლელი არის სულ ხარია სულ ჟრიამული გამოდის მაგრამ კი არაფერი არ აქვს მაგრამ მაინც ხარია არა როგორ არ აქვს ნატურალური საჭმელი აქვს ცოტა აქვს თორე ღარიბული გლეხული მათ მეგობრები ყავთ რომელიც მზად არიან ყოველთვის გვერდში დაუდგნენ და დაიცვან ისინი რაც ჩვენ ვისაუბრეთ წარეთ დაფიქრებულ მამა უსიტყვოდ უსმენდა შვილს არ მოელოდა ხო ამ პასუხს სულ სხვა რამის დანახვა უნდოდა და იმას ჭეშმარიტება დაინახა მადლობელი ვარ მამა რომ მაჩვენე თუ რა ღარიბები ყოფილვართ დაასრულა შვილმა ანუ ამან იმიტომ წამოიყვანა რომ შვილისთვის აჩვენა ღარიბი ხალხი და ამას რო ეთქვა მამა რამდიდრები ყოფილვარ დიდი მადლობა რა კარგი ცხოვრება ქონია მაგრამ ამან ნატურალური რო დაინახა მიხვდა რომ თავისი ხელოვნური ცხოვრება არაფერი არ იყო ის უბრალო ცხოვრება სოფლებში რო არის ხოლმე უბრალო მისვლა მოსვლა შრიამულობა უბრალო ის გაცილებით კბილი იყო იმ თავისი ხელოვნურ რაღაცა მრავალსართულიან შენობების რაღაც თანამედროვე რაღაც უსახო ცხოვრებასთან შედარებით რო არაფერი არ იყო ნატურალური მორალი მთავარია დასკვნა რა ვისწავლეთ გახდე მატერიალურად უზრუნველყოფილი არ ნიშნავს რომ ბედნიერი იქნები გააქვს ფული მე რა ფულით იყიდი ბედნიერებას არავის არ უყიდია ფულით ბედნიერებას ფულით შეიძლება ვიღაცის გული მოიგო თუ ასატრფოსი მაგრამ ბედნიერებას მოგიტანს თუ არა ეგ არავინ არ იცის უბრალოდ დროებით გაუხარდება და ბედნიერებას ვერ მოგი ბედნიერება რა არის სულ რო ბედნიერებას მოგიტან ის გაუხარდა და შემოგვეხვია ყელზე და შენზე კარგი არავინ ამყავს რო გითხრა მეორე დღეს ისე გამოგლანძღავს როგორც არაფერი აბა მოაკელი ფული თან რამდენი ბევრ ფულს მიცემ უფრო ნაკლები სულიერება აქვს და სულიერების გარდა რამ უნდა მოგანიჭოს შენ ბედნიერება ცხოვრებაში ამაზე ბევრად უფრო ღირებული ფასეულებები არსებობს ფასეულობები რომელთაც ყველანი ვფლობთ თუმცა მათ შემჩნევა და დაფასება სამწუხაროდ ყველას არ შეგვიძლია ანუ ვერ ვამჩნევთ გვაქვს ეს ბედნიერება მაგრამ ვერც ვამჩნევთ არც ვაფასებთ ყველა ადამიანი მდიდარია რადგან სიმდიდრე მარტო იმით კი არ განისაზღვრება თუ რას ვფლობთ არამედ იმითაც თუ რისი გაცემა შეგვიძლია ნახე ყველას არ შეუძლია მატერიალური დახმარება გაუწიოს მეგობარს მაგრამ კარგი მეგობრობის გაწევა ყველას შეუძლია აუ რა კაი იყო ფული შეიძლება 250 ლარი ვერ ავაგროვოთ მაგრამ კაი მეგობრობა და კაი ჩახუტება და კაი ბედნიერების მოდა და შეიძლება ღმერთმა გვაშოვნინოს კიდეს თუ კარგად მიუდექით ამ საკითხს არავინ არ ვიცით ჯერ იყავით კამაყოფილი იმით რასაც ფლობთ სწორედ ამაშია ჭეშმარიტი სიმდიდრისა და ბედნიერების საიდუმლოება ეს ბოლო სიტყვები იყო აბა ვინმე ტყვის დავამთავრეთ აბა რას ფლობთ თქვენ ისეც რასაც აცნობიერებთ რომ ეს ბედნიერება ყველამ თქვა ჩვენი აზრი ლილე ოჯახი ბედნიერება იმიტომ ვიღაცას დაენგრა ოჯახი ვიღაცას მამა იქითა ცხოვრობს დედა აქეთა ცხოვრობს და აგერ ახლა ერთ-ერთი ოჯახი ვიცი 19 წლის ბავშვს ისეთი პრობლემები დაეწყა ხან ექიმებთან ხან მოძღვრებთან ხან კვეთებულებთან და ის კი იძახის სული მტკივა წამიყვანეთ მიშველეთ ტირის დედა იქით მამა აქეთ საშველი არ საიდან არ არის 4 თვე გადამულად გრძელდება ეს გოგო კი იტანჯება და იტანგელოზი რო შეხედავთ აი მეგობარი იცი რომ ვიღაცა სულ არ ყავს მეგობარი და იცი რომ ვიღაცა სულ არ შეუძლია მეგობრობა იცი რატო გაცემა არ შეუძლია არ ემეტება რომ გასცეს და მეგობრობა სხვა რა არის
თუ გაცემა არ შეგიძლია, ესე იგი მეგობრობაც არ შეგიძლია. კაი ფული არა გაქვს, როგორც წავიკითხე. რა შეიძლება გასცე? სიყვარული მიხვიდე და უთხრა, ჩემო საყვარელო, როგორ მომნატრები ხარ, როგორ მიყვარს შენი ჩახუტება, როგორ მინდა რომ ერთი, აი როგორ ახარ, კითხე. კარგად ახარ, როგორ გამახარე, კარგად ხარ. ცუდად ახარ, მე ცუდად გავხდი, შენი ცუდად, შენს გვერდში ვარ. მეც მეტკინა შენი ცუდად ხო. იცი რა მხელაშოებაა, შენი ცუდი რო, შენი ტკივილი რო სხვას ეტკინება. ამაზე მეტი დახმარება იცი თუ არ არსებობს? მამა პაისი იძახის. როცა გულით გეტკინება სხვისი ტკივილი, ეს 2 დღეღამე ლოცვაზე მეტიაო. ყველანაირ ლოცვას აღემატებაო. ხო მოდიხარ და დამძიმებული ხარ, ხო რაღაცა ვერა ვარ, რატო? იმიტომ რომ ის ტკივილი გულზე მოხვდა და ტკივა. ამაზე დიდი მეგობრობა არ არსებობს. იცი რა მოხდა? შენ მიხვედი, მან მოგიყვა და შენ თუ 10 ტკივილი ქონდა, 2 წამოიღე და იმას უკვე მაგარი შვება მიეცი. და ზოგი ხო იცი, ზოგ შეიძლება 5-ის წამოღება შეუძლია. და იცი როგორი მეგობრობაც არსებობს, 10-ვეს წამოიღებს. თვითონ მთელი ღამე ტილიში გაატარებს და ის კი ტკბილად დაიძინებს. აი ესეთი მეგობრობაც არსებობს. ამას თავგანწირული ქრისტიანული მეგობრობა ქვია. როცა მისი გულისთვის იტყვი ღმერთს ეტყვი, ღმერთო, რაც ამას ტკივილები აქვს, ზათავად მეავიღო გულით. იმიტომ რომ იმას სხვა პრობლემებიც აქვს და მე ხო რა ვარ, მე წავალ მესიჯარები, მე წავალ ვილოცებ, მე წავალ ვიტირებ, კაცი ვარ, ძლიერი ვარ. ის ცოდვა ვერ გაუძლებს ამას. ხო და მოდი მე მომეცი იმის ტკივილები ღმერთო. აი ამას თუ იტყვი, მაშინ ახარ ქრისტიანი. იტყვი თუ არა, მისი გული ეგრევე შვებას მიიღებს. იმიტომ შენ უკვე გაწირე და მთავარი ომი გულში უნდა მოიგო. აი აქ უნდა მოიგო, უნდა უთხრა ღმერთს გამეტებით. მომეცი ეს ტკივილი, ოღონდ ის გაანთავისუფლე, ჩემი მეგობარი. აი ეს არის ნამდვილი მეგობრობა. და როგორც აი გულის ფიქრი მაშინ იწმინდება. აი ეს არის ნამდვილი სულიერი მეგობრობა, რომლის ფასიც არაფერი არ არის. ასეთი მეგობრები შეიძლება იყვნენ ცოლ-ქმარი. ასეთი მეგობრები შეიძლება იყვნენ დედა და შვილი. დები, ძმები, დაძმანი, კლასელები, მეზობლები, ნათესავები, გავლელ-გამოვლელი, სადმე რაღაც დღესასწაულზე გაცნობილი ხალხი და ასე შემდეგ. და არის მისი ფასი? ის ისე შეგიყვარებს, ერთხელაც თუ ამას გააკეთებ, შენი გულისთვის მოკვდება, სიცოცხლეს მოგცემს, არასდროს არ დაგივიწყებს, ისეთ სიტყვებს გეტყვის, ისეთი თვალებით შემოგხედავს, რომ ნამდვილ ბედნიერებას პირველად იგრძნობს შენი გული და მიხვდები, რომ მანამდე არ გიცხოვრია, ტყუილა იყავი. აი მისი ტკბილი თვალები და ალერსიანი სიტყვები ნამდვილ სიცოცხლეს გაგემინებს. და მიხვდები ქრისტემ რა გააკეთა პირველად ცხოვრებაში. და მაგის იქით სულ ტყუილა ცხოვრობ. ჯერ ვერ გაგიგია ქრისტე ვინ არის. კი გწამს, მაგრამ არ იცნობ ქრისტეს ჯერ. ჯერ ესე ხელი არ ჩამოგირთმევია. თქვენ რა ქვიათ? მე დუტა მქვია, რო ეტყვი. მე ღმერთი ვარ, გეტყვი ჩემო საყვარელო. გაიცანი ღმერთი უკვე. ამას რო გააკეთებ, რო გაწირავ სხვისთვის და მთელი ღამე შენ ისე გაგიჭირდება, სპორტში იქნები და ვერ დაიძინებ და შეიძლება ერთი კვირა ვერ გამოხვიდე. ეს ადვილი არ გეგონოთ. ეს ნელი რამეა. მაგრამ უნდა სწორად იცხოვრო, თორე ვერ მოერევი. სწორად რას ნიშნავს? სულ ახსარება ზიარებით, სულ ლოცვებით, სულ მარხვის დაცვით, ანუ არ დარღვევით და უბიწოებით. თორე იქ თუ ვერ არის ყველაფერი წესრიგში, ისე დაგარტყავს ის ბოროტი, ვეღარ წადგები მორჩი. სუიზი დახმარება გია, საერთოდ შენ თავსაც ვეღარაფერს გადაერთობი წუხარებაში და ჩამოყრი ყურებს და საერთოდ არაფერი არ გამოგი. გასაგებია, მაგრამ იცით რას ამბობენ წმინდა მამები? რაც მეტ ტვირთს აიღებს ხვისას, უფრო ადვილად გადაიტან ამ ბრძოლებს. იმიტომ რომ აიღე ქრისტე ძალასაც გაძლევს. და ქრისტემ ამისთვის გააკეთა თავგანწირვა. და როგორ შეიძლება ქრისტე იმას არ დაეხმაროს, ვინც ასეთი თავგანწირვით იბრძვის? იმის 1% არ არსებობს. ოღონდ შენ მზადყოფნით უნდა იბრძოლო. ახლა შენ თუ თან დალევა გინდა, თან დროსტარება გინდა და თან მეგობრის გადარჩენა, ასე არ გამოვა. ამას უნდა გმირული ბრძოლა, თავდადებული ბრძოლა. და ქრისტემ გვასწავლა, ისე შეიყვარეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ. როგორ შეგვიყვარა ქრისტემ? თავგანწირვით.
მიხდი? აი ესეთი თავგანწირულად უნდა შევიყვაროთ და რისი სკოლა გვაქვს? თავის უარყოფის სკოლა. აი ამის ფასად უნდა დავეხმაროთ. მიხდით? თავს უნდა მოვერიო და აი ეს უნდა მიუძღვნო იმის გადარჩენას. ამით მე ძლიერდები, ქრისტე შემოდის შემში და ქრისტე ახდენს სასწაულს. იცით რომ ნებისმიერი ავანტყოფობის მოშორება შეგიძლია მეგობრისთვის თუ ასე თავგანწირვებს შენ თავზე აიღებ. მომაკვდავი ადამიანის გაცოცხლება შეგიძლია ამ თავგანწირვით. სინამდვილეში შენ კი არაფერს აკეთებ, ქრისტე აკეთებს. მაგრამ შენი დახმარებით აკეთებს, შენი თავგანწირვით. და სიტყვა ისეთი ძლიერიაო მამაპაისმა, თუ მთელი გულით აკეთებ ამას. იმან მთელი გულით რო გააკეთა, იმიტომ მიიღეთ ეგრევე. აქ უკვე ქრისტე ჩაერია საქმეში. ხო. გამკეთებელი იყო და გულმა იგზნო ქრისტემ მოახდინა სასწაული და იქ პირდაპირ წერია, როცა ასე გულით გააკეთებო, საქმეში ქრისტე ერევაო და ეს უკვე ზეციდან კურთხევაო. და ზეციდან კურთხევა რა არის? ქრისტეს შეხებაა გულზე და რა არის სასწაულის მოხდენა ქრისტესთვის ხალხო? აბა რას აკეთებდა რომ მოვიდა? რა მიგვატოვა ქრისტეს უჩვენთან არ არის? რა გითხრა? შენი გულის კარების წინ მდგავარო. აი ეგ ხადგა. ყველა გულის კარე ერთი გააკეთე თავგანწირვა და მორჩა ეგრევე შენ გულშია. და რა არის მისთვის სასწაულის მოხდენა? არაფერი არ არის. და ჩვენ სხვას რატო უნდა ვაკეთებდეთ ამის გარდა? ამაზე კარგი რა უნდა გავაკეთოთ? რომ ნამდვილად ვიგრძნოთ, ისეთი ტკბილია ქრისტე. ერთხელაც რო იგრძნო, მე მიხვდები რომ ამაზე კაი არაფერი არ არის. და შენი ცხოვრების პრინციპი, მიზანი და არსი ეს იქნება, როგორ გაუნაწილო რაც შენ გაქვს გაჭირვებულ ადამიანებს და შენ მეგობრებს და შენ ყველა ადამიანს ვინც გიყვარს და წესით ყველა კი უნდა გიყვარდეს.